more people see themselves as better off than worse off in Zugdid. Ჩვენ გვაინტერესებს აი კვლევის შედეგები ეროვნულსა და ზუგდიდში ჩატარებული კვლევის შედეგები აი განსხვავებულია და რატომ არის ესეთი სხვაობა თუნდაც ხელისუფლების მიმართ განწყობაში თუნდაც სხვადასხვა პრობლემების მიმართ ნახეთ ჩვენ რო ვთქვათ სხვა პრობლემებია დედაქალაქში და სხვა რეგიონებში სხვა პრობლემებია სამეგრელოში აი რატომ არის ასეთი სხვაობა რა რითია გამოწვეული მე მგონია რომ თუ გავითვალისწინებთ იმას რომ ზუგდიდის ოლქის მონაცემებით უმუშევრობის პროცენტული მაჩვენებელი უფრო მაღალია ვიდრე ეროვნული მასშტაბით ამასთან ერთად ზუგდიდის მოსახლეობის უფრო დიდი ნაწილი მიიჩნევს რომ უკეთეს მდგომარეობაში იმყოფება 2008 წლის იანვრის შემდგომ ვიდრე ისინი ვინც აცხადებენ რომ უარეს მდგომარეობაში იმყოფება მე ალბათ ამას იმით აღვნიშნული რომ ზუგდიდის ოლქის მოსახლეობა უფრო მეტ ყურადღებას ანიჭებს ინფრასტრუქტურულ განვითარებას რაც თქვა შეიძლება სხვაგან არ არის იმდენად მნიშვნელოვანი როდესაც ეხება გზები იქნება ეს თუ გაზმომარაგება ანუ მოსახლეობა უფრო დიდ მნიშვნელობას ანიჭებს შესაბამისად ხელისუფლებისგანაც თulis რომ ისინი ახორციელებენ მათთვის მნიშვნელოვან ცვლილებებს აი ასე აღვნიშნდი მე იმ დამოკიდებულებას რაც შეიმჩნევა ზუგდიდის ოლქში და კიდევ განსხვავებულს რაც შეეხება დავამატებდი შემდეგს რომ ზუგდიდის მოსახლეობისთვის გაცილებით უფრო მნიშვნელოვან საკითხს წარმოადგენს რუსეთთან ურთიერთობა ვიდრე მთელი საქართველოს მასშტაბით სურეთ მაჩვენა და ასევე მაშინ როდესაც არჩევნებზე ზუგდიდშიც ისე როგორც თავ საქართველოში უფრო მაღალი ინტერესი არის ზუგდიდის მონაცემები მაინც უფრო ნაკლები პროცენტული მაჩვენებლით არის წარმოადგენილი ვიდრე ეროვნული სურეთი მთლიანად საქართველოს მასშტაბით გამოიყენება 6289 ადამიანი ბაზიკის შენებობა დაჯდება მილიარდ ნახევარი ამერიკული დოლარი ეროვნული სურათი იცვლება და მოსახლეობა უკვე ნეგატიურად არის განწყობილი თუმცა ეს ნეგატივი არ შეიმჩნევა ზუგდიდისა და ფოთის მოსახლეობისთვის რასაც აღვნიშნდი შემდეგნაირად რომ ზუგდიდის და ფოთის მოსახლეობა ლაზიკის შენებლობას უდგება როგორც ახალ სამუშაო ადგილების შესაძლებლობას და ანუ მათთვის ეს არის უფრო ახალი შესაძლებლობები ვიდრე თქვათ ზედმეტი დანახარი.